2008 წლის აგვისტოს 9-დან 4 წლის თავს ხვალფოთშიც აღნიშნავენ. ამ დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება 8 აგვისტოს დაღუპულთა მემორიალთან 11 საათზე დაიწყება და მასში მონაწილეობას დაღუპულთა ოჯახის წევრები, ადგილობრივი ხელისუფლებისა და საზოგადოების წარმომადგენლები მიიღებენ. 2008 წლის 8 აგვისტოს რუსული აგრესიის შედეგად 12 ფოთელი დაიღუპა. აგვისტოსთან დაკავშირებით არის მიზღვნილი სპეციალური ღონისძიება, რომელიც გამართება მემორიალთან. ეს დაიწყება დილის 11 საათზე, სადაც მიმართავენ სიტყვით დაღუპული ოჯახის წევრებს. ადგილობრივი თვითმმართველობა და ასევე IPM ტერმინალს მიიღებს მონაწილეობას. როგორც იცით, ასევე პორტში დაიღუპა რამოდენიმე ადამიანი. შემდეგ იქნება აუცილებლად დარიგდება სპეციალურად ამ დღისადმი მიზღვნილი სიმბოლური ყაყაჩოები, სტიკერები დარიგდება. შემდეგ საგამოფონო დარბაზში მოეწყობა ფოტოგამოფენა.